თუ ტელეფონში თამაშის აქტიური მოყვარული ხარ, დღეს გამოჩნდება როგორი გეიმერი ხარ. გიგებს თუ არა Apple Arcade-ის subscription-ის გაკეთება, ან იქნებ Google playpass-ი მოგეწონა. ორივე subscription-ი გაკეთებული მაქვს იმისათვის, რომ ეს ვიდეო გადამეღო და დღეს განახებ რომელი უფრო გიგებს. Quantify არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. მოდი დღეს გავარკვიოთ, ხართ თუ არა ნამდვილი გეიმერი და გიგებთ თუ არა Apple Arcade-ის ჩართვა ან Google playpass-ის ჩართვა. Android-ის შემთხვევაში გვაქვს Google playpass-ი, iOS-ის შემთხვევაში გვაქვს Apple Arcade. თუ შენ ნამდვილი გეიმერი ხარ, მაშინ ოდესმე მაინც გაგჩენია სურვილი ნახო რა ხდება Apple Arcade-ში და რამდენი თამაშია, ან საერთოდ რას გთავაზობენ ეს სისტემები $5 თვეში. ანუ აქაც გვაქვს 4.99 და აქაც გვაქვს 4.99. ანუ ორივეში $5, მაგრამ რა განსხვავება Android-სა და iOS შორის? რომელი უფრო მეტ სერვისს და რომელი უფრო კომფორტული იქნება თქვენთვის, ანუ რას გთავაზობენ გავარკვიოთ. ალბათ ოდესმე მაინც გინახავთ, აქ ჩვენ გადასართველი გვაქვს Arcade-ი. თუ შევალთ Arcade-ში, აქ დავინახავთ, რომ ჩამოწერილია რამოდენიმე თამაში, ანუ რამოდენიმეზე, იმიტომ მომახვილებ ყურადღებას, რომ მხოლოდ და მხოლოდ 200 პლუს თამაშია. ყურადღება გაამახვილეთ ჩემს სიტყვებზე 200 პლუსი და თამაში. ანუ მხოლოდ და მხოლოდ თამაში. ამას მოგვიანებით მიხვდებით, რატომ ამბობ მხოლოდ და მხოლოდ თამაშს და რატომ გიმახვილებთ სწორედ ამ ორ ესე ვთქვათ სიტყვაზე ყურადღებას. Apple Arcade-ი $5 თვეში გვპირდება 200 პლუს თამაშს. ყურადღება მიაქცეთ კიდევ ერთ ნიუანსს. 2019 წლიდან შემოგთავაზა Apple-მა Arcade-ის სერვისი და დღემდე მხოლოდ და მხოლოდ 200 თამაში აქვს დამატებული. თუმცა საიტზე ამბობს ის, რომ მუდმივად ემატება ახალი თამაშები, მაგრამ ამდენი წლის განმავლობაში ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ ისე 200 თამაში. 200, 220 სადღაც აი ესე დაახლოებით ალბათ. ზუსტად არ დამითვლია, მაგრამ საიტზეც ასე აცხადებენ. 200 პლუს თამაშები. რა შედის ამ სერვისში? 200 პლუს თამაში, გეუბნება, რომ არ გექნება რეკლამები და არ გექნება in-app purchase-ები. ანუ არ გექნება თამაშებში საყიდელი რაღაც დონაციები, როგორც იცით, ყველა თამაში არის რაღაც subscription-ები, რაღაც purchase-ები, ანუ რაღაცეები უნდა იყიდო, ყოველთვის რაღაცა გაკლდება იმისათვის, რომ ბოსი მოკლა, დრაკონი დაამარცხო და ასე შემდეგ. ანუ Apple Arcade-ი გეუბნება, რომ ესენიც არ გექნება თამაშებშიო და კიდევ across your favorite Apple devices. ნიშნავს იმას, რომ iPhone-ზეც, iPad-ზეც, MacBook-ზეც და Apple TV-ზეც შეგიძლია ითამაშო Apple Arcade-ის თამაშები. აბსოლუტურად ყველანაირი პრობლემის გარეშე ებმევა ნებისმიერ Apple device-ზე Xbox-ის და Sony-ის კონტროლერები და თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ ამ კონტროლერების მეშვეობით. და კიდევ 5 device-ზე შეგიძლია ერთდროულად ითამაშო Arcade თამაშები. ეხლა კი გადავიდეთ Google playpass-ზე. Google playpass-ი $5 თვეში გვთავაზობს 1000 პლუს თამაშები პლუს აპლიკაციები. Apple-ის ეკოსისტემაში გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ თამაშები, არანაირი აპლიკაცია, ისიც 200 თამაში, ხოლო Google-ის ეკოსისტემაში, ანუ Android-ის ეკოსისტემაში გვაქვს 1000 პლუს თამაშიც და აპლიკაციაც. თუ აქ კარგად დააკვირდებით, აქ გვაქვს playpass-ის ლოგო. ისევე როგორც აქ Apple Arcade-ის გადასართველი iOS-ის შემთხვევაში. playpass-ის ლოგო გვაძლევს რას? ნებისმიერ მოწყობილობაში, სადაც გააქვთ Google Play Store-ის იკონკა, დაწყებული Chromebook-იდან, ტელეფონებიდან,
ტაბლეტებიდან, ანუ პლანშეტებიდან და ნებისმიერ კომპიუტერში, სადაც კი შეგიძლიათ დააყენოთ ან დააინსტალოთ Google-ის Play Store, შეგიძლიათ გამოიყენოთ Google Playpass-ის აპლიკაციები და თამაშებიც. რატომ მომწონს და რატომ უფრო მეტ უპირატესობას ვანიჭებ Google Playpass-ის სერვისს? როდესაც მე რაღაც აპლიკაციები მქონდა დასაბსკრაიბებული და თვეში ერთხელ ვიხდიდი, თქვათ, რომელიღაც აპლიკაციაში $7, რომელიღაცაში 10, რომელიღაცაში 900, სადღაც 300 და ასე შემდეგ, როდესაც გადავთვალე ყოველ თვე ამდენი გასავალი აი ამ პროგრამებში და subscription-ებში, მივხვდი, რომ Google Playpass-ი უფრო მიიღირდა, იმიტომ რომ ერთჯერადად ვიხდი $5 თვეში და მათ შორის ის პროგრამებიც, რომელსაც თითქმის ყოველდღიურად ვიყენებ და რომელიც ფასიანია, თურმე შესული იყო Google Playpass-ის ესე ვთქვათ subscription-ში. აი მაგალითად ნახოთ ჩემი საყვარელი პროგრამა, რომელსაც ქვია Mikheil, ფოტოების ედიტორი. ამ პროგრამას თითქმის ყოველდღიურად ხმარობ, როდესაც ვამუშავებ ფოტოებს. შეხედეთ და აკვირდით. აქ არის Google Playpass-ის ლოგო. აჭერ აქ დაყენებული მაქვს, როგორც ხედავთ, ეს პროგრამა თვეში თუ არ ვცდები $9-10 იღებს. აქ თუ დააკვირდებით, Playpass-ის ლოგო აქვს აი აქ კუთხეში და ეს ნიშნავს იმას, რომ თუ Playpass-ი გაქვთ თვეში $5, ესე იგი ნიშნავს, რომ ამ პროგრამას ყოველგვარი ზედმეტი დამატებითად გადახდების გარეშე იყენებ უპრობლემოდ. აქ გვაქვს ოფერები, აქ გვაქვს ახალი დამატებულები, თამაშები, სოფტი, კიცი ცალკე გვაქვს და top chart-ი ცალკე გვაქვს, ანუ top პროგრამები Playpass-ის ესე ვთქვათ სერვისში, რომელიც შედის. ეს სია კიდევ და კიდევ უფრო გრძელდება, თუ აქ შეხვალთ კონკრეტულად რომელიღაცა გრაფაში, ბიზნეს აპლიკაციები ვთქვათ, შემდეგ მოდის education-ი, სასწავლებელი აპლიკაციები და კიდევ ერთხელ ყურადღება გამახვილეთ. აქ გვაქვს iOS სისტემაში გვაქვს მხოლოდ თამაშები. Android ოპერაციულ სისტემაში Playpass ითვალისწინებს აპლიკაციებსაც. Entertainment გართობა, აქაც აპლიკაციები გვაქვს, აქაც lifestyle და თემების მიხედვით შეგიძლია აირჩიო ნებისმიერი აპლიკაცია. შემდეგ გამოვდივართ, აქ ვათვალიერებთ გვაქვს ტოპები, upgrade to yearly subscription, ანუ ეს შემიძლია დავაჭირო და ერთწლიანი ვიყიდო მთლიანად, მაგრამ საერთოდ არ მჭირდება, ისედაც თვეში ერთხელ ვიხდი, არანაირ დიდ შეღავაც არ მომცემს. Action game-ები, adventure, აქ ვირჩევთ თამაშების თემებს, ესე ვთქვათ, action-ში თუ შევალთ, აქ გვაქვს ესეთი უამრავი თამაში, რომლის სიაც არ მთავრდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განხრა აქვს და ძალიან ბევრი თემა აქვს. სპორტი ვთქვათ, ავირჩევთ სპორტს, აქ გვაქვს სპორტული თამაშები, board game-ები, arcade-ი, აგერ გვაქვს arcade და ეს სია საკმაოდ დიდია საერთო ჯამში, როდესაც ჩასკროლავ და მიხვდები, რომ გაცილებით ბევრ და უფრო ხელსაყრელ სერვისს გთავაზობს Google-ის ეკოსისტემა, ვიდრე Apple-ის. დაუბრუნდეთ ახლა Apple Arcade-ს. პრაქტიკულად, როდესაც გადავათვალიერე, არ არის შეიძლება ვცდები, მაგრამ თუ დაათვალიერებთ ყურადღებით, მიხვდებით, რომ რა ვიცი, რა გითხრათ, action, გადავიდეთ action-ს. აი ეს არის action თამაშები, რაღაცა მაგიდის board game-ები, რაღაცა უაზრო ანიმე ესეთი რაღაცა სტილის ნახატებით და 3-4 შეიძლება 10 თამაში მოძებნო arcade-ში ისეთი, რომელზეც შეიძლება თქვა, რომ აი დავჯდები და ვითამაშებ. დანარჩენს აი всё, ეს სია დამთავრდა უკვე action-ში და გადავიდეთ, რა ვიცი, family adventure board game-ების simulation, ალბათ აქ უნდა იყოს მანქანები, სადაც მოლაპარაკე კატაა და არანაირი მანქანას აქ ვერ ვხედავ, არ ვიცი. მეტი არაფერი ისეთი გასაგიჟებელი აქ ვერ ვნახე, რომ გითხრათ სიმართლე, ძირითადად ფაზლებია, ძირითადად card game-ებია და სპორტშიც NBA გვაქვს ისეთი ყურადღება მისაქცე. всё. აქაც დიდად ვერ გაგიჟდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ გაცილებით მეტი თამაში და აპლიკაცია 1000 პლუსია. აქ სადღაც 1200, 1300-მდეა და გვაქვს 200 პლუსი, ანუ arcade-ზე. თუ Android ტელეფონები გაქვთ, მაშინ გეუბნებით, რომ შეგიძლიათ გადახედოთ, შეიხედოთ Playpass სერვისში და ის პროგრამები, რომელსაც თქვენ ყოველდღიურად ხმარობთ, იყენებთ და
subscription-ზე ან რაღაცა შიდა პროგრამაში რაღაცა შეძენას ითვალისწინებს, მაშინ გირჩევთ playpass-ი გადაიხადოთ ყოველთვიურად და გაცილებით დიდი ბენეფიტი გექნებათ, იმიტომ რომ ზოგი პროგრამა მაგალითად $9 გირს თვეში. ანუ მეორე პროგრამაც თუ მოგეწონა, ჩათვალე უნდა იხადო $20 თვეში, მხოლოდ ორ პროგრამაში, რატომ, როდესაც $5 თვეში თამაშებიც გექნება და ის პროგრამებიც, რომელსაც შენ აქტიურად იყენებ ყოველდღიურად. აქ კი არქეიდის შემთხვევაში არ არის მსგავსი სერვისი, მხოლოდ თამაშებისთვის უნდა გამოიწერო და subscription და $5 ვითომ და არაფერია, მაგრამ როდესაც სხვადასხვა subscription-ი გაქვს და გასავალი გაქვს თვეში ჩემსავით, უკვე შემდეგ უყურებ ყოველ $1-საც კი. მე მაგალითად ყოველ თვე $200 მარტო subscription-ში მინდის, არა მხოლოდ აი ამ არქეიდებში, არქეიდს რა თქმა უნდა ამ ვიდეოს მე ავტომატურად გავაუქმებ, იმიტომ რომ არანაირი ჩემთვის პლუსი არ მოაქვს, გავაკეთე იმისთვის, რომ ეს ვიდეო გადამეღო და თქვენთვის გამეკეთებინა და მენახებინა, ამიტომაც არქეიდს ეგრევე ამ ვიდეოს გაკეთების შემდეგ ავტომატურად გავაუქმებ. რაც შეეხება Google Playpass, რა თქმა უნდა დავიტოვებ, იმიტომ რომ ჭირდება, ვიყენებ და ძალიან სიამოვნებს ესეთი სერვისი. კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ, ვინმეს თუ გაქვთ დასაბსკრაიბებული არქეიდი ან Google Playpass-ი და როგორ ან რანაირად იყენებთ. კარგიათ თუ არა რამეში, გაქვთ თუ არა რაიმე ბენეფიტი, სიამოვნებთ თუ არა და ნუ დაგეზარებათ ლაიქების გაკეთებაც. იმისათვის, რომ შემდეგი ვიდეო შემოგთავაზოთ საუკეთესო აპლიკაციები ან თამაშები, როგორც Android-ებზე, ასევე iOS-ებზე. დიდი მადლობა ყველას, ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად, peace.